მოგე სალმებით. მე გახლავართ ადოქელ ბაქენი, ჩვენ განვაგრძოთ სალექციო კურსს. თემა გახლავთ არასრულ მჟავდობულთა რესოციალიზაციის პროცესი, საერთაშორისო ადგილობრივი სტანდარტები და პრაქტიკა. ჩვენ წინა სალექციო კურსში მიმოვიხილეთ სხვადასხვა საკითხები, როგორც იყო ბავშვდათვის საერთაშორისო გარანტიები, სისამართლის პასუხისმგებლობის ასაკთან დაკავშირებული საკითხები და ვიხილავდით ასევე საკითხს, რომელიც შეეხება თემას არასრულებთან მიმართ მართლმსაჯულების განხორციელების წესი და მიზნები, რომლის პირველ ნაწილიც ვისაუბრეთ. ჩვენ შევეხეთ არასრულებთან მართლმსაჯულების მიზნებს, დისკრეციულ უფლებამოსილებას, რამაც გარკვეულწილად კიდევ შევეხებით, არასრულებთან უფლებებს ამ პროცესში, პირადი ცხოვრების დაცვის და კონფიდენციალობის პრინციპს, გამოძიების და სისხლმარშლებრივი დენის ნაწილს. შემდგომი საკითხი, რომელზეც მე მინდა შევეხო, ეს გახლავთ წინასწარი პატიმრობა და ერთი ყველაზე მთავარი პრინციპი, რომელზეც ყოველთვის ხაზგასმა ხდება და რომელზეც მიუთითებს არა მარტო გაეროს სტანდარტები, არამედ სხვა საერთაშორისო დოკუმენტები, ევროსაბჭოს მინისტრთა კომიტეტის რეკომენდაცია მაგალითად, არის რომ არასრულებთან მიმართ პატიმრობა უნდა გამოიყენებოდეს მხოლოდ უკიდურესი ზომა. როგორც უკიდურესი ზომა. და ეს ამ შემთხვევაში უნდა იყოს გამოყენებული, როდესაც სხვა ღონისძიებები არის არაეფექტური. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და კარგი, ეს საკითხი უნდა იხილებოდეს, უნდა ხდებოდეს სერიოზული დეტალური განხილვის შედეგად და მხოლოდ ამის შემდგომ უნდა იქნეს მიღებული გადაწყვეტილება. და კიდევ ერთხელ ხაზი უნდა გავუსვა, აქ არ უნდა ვამახვილებდეთ ყურადღებას არასრულთან მიმართებაში მხოლოდ დანაშაულის სიმძიმეზე, აქ უნდა შევეხოთ აუცილებლად სხვა ფაქტორებს, როგორიც არის ოჯახის სოციალური გარემო და სხვა საკითხები, რის გამოც ეს ადამიანი აღმოჩნდა კონფლიქტში, იმიტომ რომ თვითონ დახურული სისტემა საკმაოდ ნეგატიურად გავლენას ახდენს მოზარდზე და სერიოზულ დახსასვავს მის ფსიქიკას და ამ შემთხვევაში ძალიან დიდი ყურადღება და ძალიან დიდი დაფიქრება გვმართებს მართებს შესაბამის ორგანოებს, სანამ მსგავს გადაწყვეტილებას მიიღებენ. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ მოხდა ამ გადაწყვეტილების მაინც მიღება, აუცილებელია სპეციალური სტანდარტების დაცვა. ამასთან დაკავშირებით გაეროს აქვს სპეციალური მინიმალური სტანდარტული წესები და არსებობს ასევე ევროსაბჭოს მინისტრთა კომიტეტის რეკომენდაცია სანქციებზე და ზომებზე დაქვემდებარებული არასრულებთან სამართალ დარღვევებისათვის, სადაც არის დეტალურად გაწერილი როგორც წინასწარი პატიმრობის ეტაპზე, ასევე შემდგომ ეტაპზე, რომ თუ როგორი სახის მიდგომები უნდა არსებობდეს. ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ შემდგომ სალექციო ნაწილში გვექნება დეტალური განხილვა, როგორ უნდა ხდებოდეს განთავსება, რა პირობები უნდა არსებობდეს, როგორ უნდა ხდებოდეს ჯანმრთელობის დაცვა, რა სახის სერვისებს უნდა ვთავაზობდეთ და ასე შემდეგ. მნიშვნელობა არ აქვს კიდევ ერთხელ ხაზგასმა, მე წინასწარი პატიმრობის ეტაპი თუ სხვა შემდგომი ეტაპი, პირველდესაც დახურული ტიპის დაწესებულებაში ხდება, აუცილებელია პირველი პრინციპი, რაც არის, ეს არის განცალკევებით განთავსება. და ამას ყოველთვის ყურადღება უნდა მიექცეს. არ შეიძლება არც ერთ შემთხვევაში არასრულოვანი განთავსდეს სრულწლოვანთან ერთად. უფრო მეტიც, უნდა განთავსდეს ისეთ დაწესებულებაში, სადაც მას არ აქვს ირიბი შეხება მაინც სრულწლოვანთან. და იმიტომ რომ სრულწლოვან პატიმრებს აქვს იმის არსებობს იმის რისკი, რომ მოახდინონ საკმაოდ ნეგატიური გავლენა ამ პირის რეაბილიტაციის პროცესზე და ამიტომ აუცილებელი ეს პრინციპი იქნეს დაცული. აუცილებლად უნდა იყოს ორიენტირებული წინასწარი პატიმრობა და შემდგომი ნებო თავისუფლების აღკვეთაც, ხოლო და პირდაპირ იყოს ორიენტირებული სოციალურ, საგანმანათლებლო, პროფესიულ და ფსიქოლოგიურ, სამედიცინო და ფიზიკურ განვითარებაზე. ეს არის მთავარი ფუნდამენტური პრინციპი და ეს ყველაფერი უნდა ხდებოდეს აუცილებლად უნდა იყოს მორგებული პირდაპირ საჭიროებებზე და ამის შეფასება უნდა ხდებოდეს და ამის მიხედვით უნდა ხდებოდეს მიდგომა. ამიტომ აუცილებელია, რომ ჩვენ ამოვიდეთ ამ დაჟის ფსიქოლოგიიდან, არ ვიფიქროთ დაჟაზე და მხოლოდ თუ იმ შემთხვევაში, თუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ მაინც უკიდურეს შემთხვევაში მოხდა წინასწარი პატიმრობის გამოყენება, ეს პერიოდი იყოს რაც შეიძლება მოკლე და ამ მოკლე პერიოდში ჩვენ შევთავაზოთ ფსიქოლოგი, ფსიქოსოციალური რეაბილიტაცია და ჩავთოთ ამ პროცესში, რომ შემდგომი მავნე ზეგავლენა არ მოახდინოთ მოზარდზე, რაც შემდგომში მის რეაბილიტაციას და ზოგად რესოციალიზაციას ხელ შეუშლის. განსაკუთრებული ყურადღება უნდა ექცეოდეს, რა თქმა უნდა, ამ დროს ქალებს, გოგონებს ალკე ბიჭებს ალკე რასაკვირველია და ასევე სპეციალური საჭიროების მქონე პირებს, როგორც არის ნარკომანები, სულიერი ავადმყოფები, ალკოჰოლიკები და სხვა სახის დამოკიდებულების მქონე პირები და მათ მიმართ მოყალიბდებოდეს აბსოლუტურად განსხვავებული და სპეციფიური მიდგომები.
ეხლა ცალკე მინდა შევეხო ასევე სამართლიანი სასამართლოს საკითხებს. ჩვენ ძირითადად ვსაუბრობდით წინა სალექციო კურსში, რომ გამოძიების ეტაპზე რა სტანდარტები უნდა არსებობდეს. რაც ყველაზე მთავარია, სასამართლო ეტაპზეც უნდა არსებობდეს სპეციალურ კომპეტენტური ორგანო. ეს არ შეიძლება ეს პირდაპირ არ იყოს სასამართლო, არ ერქვას, იყოს რაღაც საბჭოები, გააჩნია რა სახის გადაწყვეტილებას იღებს, შეიძლება ეს განაჩენი იყოს, შეიძლება ვადაზედრე გათავისუფლების საკითხი ხილავდეს. თუმცა აუცილებელია, რომ სამართლიანი სასამართლოს პრინციპებით დაცვით მოქმედებდეს, ანუ შეჯიბრებებითობის პრინციპით, და ასევე ქონდეთ შესაბამისი კვალიფიკაცია. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ატმოსფეროს სასამართლოს ხდომის დარბაზში. და პირდაპირ შეიძლება ვთქვა, რომ არის რეკომენდაციები, რომ მაგალითად მოსამართლე, რომელიც საკითხი ხილავს, ან კვაზი სასამართლო საბჭოები, რომელიც სასამართლო ფუნქციას ასრულებს, არ იყოს მაგალითად მანტიაში, რომ გარკვეული ასოციაცია არ უჩნდებოდეს, რომ ეს უფრო აღმატებულია ვიდრე მოზარდი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუნდაც იმას, რომ მისი, სადაც ის მოსამართლეს ის და პროცესი მიყავს, არ იყოს ამაღლებული და არ იყოს ასე თქვა არქმდეზე დამსრულებული გარემოს და პირდაპირ თქვა ჩახუც არ უგაკუნებდეს ყოველჯერზე. უნდა იყოს შექმნილი ძალიან მეგობრული ატმოსფერო სასამართლო განხილვისთვის და უნდა ხდებოდეს ძალიან ბავშვისთვის გასაგები ფორმით მისთვის განმარტება ამა თუ იმ საკითხების. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რასაკვირველია, საჭიროა ადვოკატის, რასაკვირველია, უფასო ადვოკატის უფლება აქვს, თუ თავის ხარჯით არ შეუძლია, მას სავალდებულოა ადვოკატი ნებისმიერ მართლმსაჯულების ნებისმიერ განხორციელების ეტაპზე არასრულოვანის მიმართ და ასევე პროცესში ჩართული იყოს მეუღლე და ბოდიში მშობელი და მეორე. მაგრამ არის ესეთი პრინციპი, რაღაც ზოგ შემთხვევაში შეიძლება სასამართლო უარი უთხრას მეურვეს და მშობელს მონაწილეობაზე, თუ მისი ყოფნა თვითონ ნეგატიურ გავლენას ახდენს მოზარდზე, ან უქმნის საფრთხეს თვითონ მართლმსაჯულების განხორციელების პროცესს. მსგავსი ჩართულობის შეზღუდვა შეიძლება სხვა მართლმსაჯულების განხორციელების ეტაპზე, მაგრამ რა თქმა უნდა დასაბუთებულად და მოტივირებულად, თუ რა თქმა უნდა შესაძლებელია მშობელის ნეგატიურად გავლენას ახდენს პროცესზე და ნეგატიურ გავლენას ახდენს პირდაპირ მოზარდზე. და რა თქმა უნდა, სასამართლო როგორც წინასწარი გამოძიების ეტაპი, როგორც წინასწარი პატრონობა და ასე შემდეგ, სასამართლო განხილვაც უნდა ხდებოდეს რაც შეიძლება სწრაფად და დაყოვნების გარეშე და რაც შეიძლება მოკლევადებში. რაც შეიძლება მოკლევადებში და ამას უნდა მიექცეს ძალიან დიდი ყურადღება. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სასამართლო განხილვის ეტაპზე სოციალურ მოკლევის ანგარიშს. ეს საკმაოდ ახალი პრინციპია, რომელიც დანერგვაც ალბათ მალე დაიწყება საქართველოში და არის ამაზე საუბრები. სანამ სასამართლო განხილვა მოხდება, წინა სასამართლო მოკლევა უნდა ხდებოდეს, უნდა ხდებოდეს ოჯახის შესწავლა, მის სოციალურ გარემოს, ის სკოლაში, სადაც ეს ბავშვი გაიზარდა, მთლიანად ეგრეთ წოდებული ბეკგრაუნდის შეფასება, რომ ზუსტად არ ვიფიქროთ მარტო დანაშაულის სიმძიმეზე და ვიფიქროთ თუ რატომ შეიძლება ეს ადამიანი აღმოჩნდა კანონთა კონფლიქტში, რატომ ჩაიდინა დანაშაული, რატომ გააკეთა ეს, ხომ არ არის აქ პრობლემები ოჯახში, ხომ არ არის აქ პრობლემები სოციალურ გარემოსთან დაკავშირებით, ხომ არ არის აქ პრობლემები სკოლასთან და სხვა ფაქტორებთან დაკავშირებით, რომლის შეფასება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამას ეძახიან, როგორც გითხარით, წინა სასამართლო მოკვლევას და მსგავსი ანგარიშები და მსგავსი ინფორმაცია უნდა მიეწოდებოდეს სასამართლოს, რომ მან უფრო ობიექტურად და ბავშვის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე მიიღოს გადაწყვეტილება და არ მიიღოს გადაწყვეტილება მხოლოდ დანაშაულის სიმძიმეზე გათვლით. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სახელმძღვანელო პრინციპებს, იმ სახელმძღვანელო პრინციპებს, რაც უნდა ქონდეს სასამართლოს მართლმსაჯულების განხორციელებისას. პროპორციულობა, რა თქმა უნდა, ამაზე შევეხეთ. თავისუფლების შეზღუდვის რაც შეიძლება იშვიათად გამოყენება და რაც თავარია, ერთ მნიშვნელოვან ხას უძლავს და შეიძლება ამაზე არც საუბრობდეთ, მაგრამ პირდაპირ გძალავს გაეროს სტანდარტები, რომ დაჟდის სახით და საჟარის სახით სიკვდილი დაჟა, რა თქმა უნდა, არ შეიძლება გამოიყენებოდეს და არც რაიმე ფორმით ფიზიკური დაჟა. და არც რაიმე ფორმით ფიზიკური დაჟა. რა წინააღმდეგობები შეიძლება არსებობდეს ამგვარ მიდგომებს შორის? და ყოველთვის ჩდება ხოლმე კითხვა საზოგადოების მხრიდან, რამდენად სამართლიანია, რამდენად მხოლოდ რატო უნდა ვიყოთ მხოლოდ მორგებული რეაბილიტაციაზე, რატო არ ვითვალისწინებს დაზარალებულის ინტერესს, სამართლიანობის პრინციპს. და არსებობს გარკვეული წინააღმდეგობები, ეს არის რეაბილიტაცია სამართლიანი მიდგომის წინააღმდეგ და ამ კუთხით ისმება ხოლმე ბევრი შეკითხვები,
რამდენად უნდა იყოს აღდგენილი სამართლიანობის აღდგენასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მხოლოდ ამ ინტერესებს ნუ გამოვალთ, თუმცა კოდის ხაზი უნდა გაუსვათ, რომ შეიძლება სრულწლოვანთა მიმართებაში შეიძლება რაღაცა ცოტა სხვაგვარად შევხედოთ ამ საკითხს, თუმცა აქაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ რეაბილიტაციის პროცესს, მაგრამ მე ფიქრობთ, რომ და საერთაშორისო სტანდარტები ამისკენ მიგვანიშნებს, რომ აფთავარია ბავშვის საუკეთესო ინტერესი. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ზოგადად ამოვიდოდეთ იმიდან, თუ შემდგომში მსგავსი ჩარევები რას გვაძლევს. გვაძლევს თუ არა პირის რეაბილიტაციის საშუალებას და მოახდენს თუ არა ის დადებით გავლენას ამ პიროვნებაზე მომავალში. იმიტომ მთავარი მიზანი არის, რომ ეს ადრეთ უკვე ეს ადამიანი ბრუნდება საზოგადოებას და ისეთი ჩარევები უნდა განვახორციელოს, რაც გარკვეულ შედეგს მოგცემს და საზოგადოების დაძრავების ინტერესები რა თქმა უნდა იყოს გათვალისწინებული. ამ კუთხე ძალიან საინტერესო არის თვითონ ალტერნატიული ღონისძიების ეს ფორმა, როგორც არის განრიდების და მედიაციის პროგრამა, რომელიც საკმაოდ ინოვაცია საქართველოში და ძალიან ეფექტურად მუშაობს, ძალიან ეფექტურად გამოიყენება სხვა ქვეყნებში, სადაც ხდება დაზარალებულთან შერიგება და გარკვეული კომპენსაცია დაზარალებულის სასარგებლოდ და ამ შემთხვევაში ხდება პირის განრიდება თვითონ სისხლმარშლებრივი პასუხისმგებლობისაგან, რაც ფიქრობთ, რომ ძალიან სასარგებლო პრინციპია. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ნებისმიერ ჩარევა თუ შესაძლებელია განხორციელოს არაინსტიტუციური მოპყრობის კუთხით, რომ არ აღძრათ საქმე, არ დავიწყოთ ის სამართლებრივი დევნა და ვეძებოთ ალტერნატივები და ზუსტად ეს განრიდება და მედიაციის პროგრამა ერთ-ერთი, რომელიც ამ კუთხით შეიძლება გამოიყენებოდეს. კარგი იქნება თუ ძალიან აქტიურად იქნება ამ პროცესში ჩართული საზოგადოება, მოხალისებრივი ორგანიზაციები და ამ პრინციპს აქვს იმიტომ მნიშვნელობა, რომ თვითონ გარკვეული დოსიების შექმნა, გარკვეული ინფორმაციის ჩაწერა, რომ პირი ნასამართლებია და გარკვეული სისხლი ან გარკვეული საკანონთან კონფლიქტში იყო და ამის მიხედვით იმისა კონფიდენციალობა მაინც იქნება დაცული, შეიძლება შემდგომში მის საზოგადოებაში სრულყოფილ წევრად ინტეგრაციაში მას ხელი შეუშალოს. ამიტომ შეძლებს დაგვარად, როცა ამის საშუალება იქნება, უნდა იქნეს გამოყენებული არაინსტიტუციური ჩარევები და არ მოხდეს ასე ვთქვათ სისხლსამართლებრივი დევნა. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ უკვე საჭიროება იქნება ინსტიტუციური ჩარევების და აუცილებელია დავიწყოთ სისხლსამართლებრივი დევნა, კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ, რომ ამ შემთხვევაში უნდა იყოს ორიენტირებული ეს მიდგომები მეურვეობაზე, დაცვაზე, განათლებისა და პროფესიული უნარების მიცემაზე, გარკვეულ ფსიქოლოგიურ რეაბილიტაციაზე და ყველა ეს მიდგომა ერთმნიშვნელოვნად უნდა იყოს საჭიროებებს მორგებული, უნდა ხდებოდეს იმის შეფასება, თუ რა მიიყვან ადამიანი კანონთან კონფლიქტში და შესაძლებელია ამის საფუძველზე ხდებოდეს შემდგომში გარკვეული რეაგირებები. და რაც თავარია, როდესაც ინსტიტუციურ მოპყრობაზე გვაქვს საუბარი, კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ, რომ ეს უნდა იყოს რაც შეიძლება მოკლევადით, აგულისხმობ, როგორც დახურული ტიპის დაწესებულებას, ასევე სხვა სახის დაწესებულებას, სადაც პირის შეზღუდვა ხდება და რაც დაწესებულებაში და ზღია ტიპის დაწესებულებებში მოთავსება, რაც შეიძლება მოკლე დროით უნდა იყოს და მოკლე დროის განმავლობაში მას რასაკვირველი უნდა ქონდეს საშუალება, ურთიერთობა ქონდეს გარესამყაროსთან, მშობლებთან, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია პირის ჯანსაღი ფსიქიკის შენარჩუნების კუთხით და შემდგომში მის საზოგადოებაში ეფექტურად ინტეგრაციის თვალსაზრისით. ეს არის ძირითადი საკითხები, რომელიც შეეხებოდა თემას არასრულოთა მიმართ მართლმსაჯულების განხორციელების წესი და მიზნები. როგორც კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ, მსგავსი ეს პრინციპები ძირითადში მოცემულია გაერო სტანდარტებში, მინიმალურ სტანდარტებში მართლმსაჯულების განხორციელებასთან დაკავშირებით, რომელიც ესე ეძახიან პეკინურ წესებს და ძირითად თეზისებსაც დაწერილ ძირითად დებულებებს შეგიძლიათ ამ დოკუმენტში ამოიკითხოთ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.